რაზეც ახლა ვისაუბრებ, ამაზე პერსონალურად მე ბევრჯერ და ჩემზე ხშირად და ჩემზე კომპეტენტურად ბევრს ვსაუბრია. ეს არის ყბადაღებული ომის თემა. ანუ გვახევს თუ არა, გვახევდა და გვახევს თუ არა და დამატებით მოგვახევს თუ არა კოლექტიური დასავლეთი, deep state, გლობალური ომის პარტია, ბიძინა ივანიშვილის მტრები, ევროპა და ამერიკა ერთად, ცალკე ევროპა, ცალკე ამერიკა, ვიღაც ტიპები, ევროპული ბიუროკრატი, ევროკავშირი, არ ვიცი, ვიღაც ტიპები, უჩინარი ტიპები ჩვენ ომს თავს. ტყუილია. მარტივად და ძახილის ნიშნიანი წინადადებებია, წინადადება არის ამგვარი, ეს არის ტყუილი, ტყუილია ეს. არავინ არ გვახევდა თავს. კი, მესმის ქართული ოცნების ბანდიტების არგუმენტი ბჭყალებში, რომ აგე 1, 2, 3, 4 პირს უკრაინიდან ეს წარმოუთქვამსო. მათ შორის ამ 4-დან რამდენად ხვდები 3 კი ხო 3 თანამდებობაზე სულაც არ არის. მაგალითად დანილოვი, შტობის საბჭოს ყოფილი მდივანი თანამდებობაზე არ არის. არესტოვიჩი, რჩეველი ყოფილი პრეზიდენტ ზელენსკისა არ არის ერთი დეპუტატიც, რადას დეპუტატიც, მგონი აღარ არის თანამდებობაზე და რაც შეეხება პოდოლიაკს ესეც ლაპარაკობს ხოლმე ბანდიტი ქართული ოცნება, მაგრამ პოდოლიაკს კიდევ სხვა კონტექსტში აქვს ნათქვამი. მაგრამ ხსენებულმა 3-მა თუ 4-მა პირმა თქვა სულ სხვა კონტექსტში, ეს ყველაფერია რომ სრული წინადადებები, სრული აზრი უნდა ავიღოთ და უნდა ვთქვათ ასე, რომ მათ თქვეს რომ თუ რუსეთს ექნება სხვა მიმართულებითაც პრობლემები, ამ შემთხვევაში რუსეთი შედარებით იოლად დამარცხდება. უნდა ეთქვათ თუ არა? არა, მე გულახდილად გეტყვით, რომ არ უნდა ეთქვათ ასე ნაჩქარევად, ასე გაუწონასწორებლად, უნდა გაეთვალათ გარკვეული შემდგომი პროცესები, უნდა ეფიქრათ და ეანგარიშათ, რომ ბანდიტი ქართული ოცნება ამ ყველაფერს დაიხვევდა ხელზე და გამოიყენებდა ქართულ-უკრაინული ურთიერთობების ჩასაშთელად, მოსასპობად, დასანგრევად. მაგრამ არც ერთის, არც მეორეს, არც მესამე, არც მეოთხე პირის ეს განცხადებანი არ არის და არ შეიძლება იყოს ოფიციალური პოზიცია. კიევის ოფიციალური პოზიცია არის არა კომენტარში თუ ინტერვიუს დროს ნათქვამი რომელიმე ერთის ან 4-ვეს მხრიდან, არამედ ოფიციალური პოზიცია არის, როდესაც მთავრობა, როდესაც პრეზიდენტის ადმინისტრაცია, როდესაც პარლამენტის საკანონმდებლო ორგანო რაღაცა ოფიციალურ დეკლარაციას, კანონს, გადაწყვეტილებას იღებს ამა თუ იმ საკითხთან დაკავშირებით. დეკლარაცია რომ გაეკეთებინა უკრაინის რადას, რომ საქართველოს მოუწოდებთ ჩაერთოს ომისაკენ, ეს იქნებოდა ოფიციალური პოზიცია. ამასაც დავანებოთ თავი. სხვას ევროპელებიდან არავის უთქვამს. კვლავ ვიმეორებ, ოფიციალურ დონეზე კი არა, კომენტარის დონეზეც კი არავის არ წარმოუთქვამს ეს. კიევის ხელისუფლების აწუხე ყოფილი წარმომადგენლების დანილოვი, აქ იგითხარით რომ ყოფილი უშიშროების საბჭოს ყოფილი მდივანია, მათი არაოფიციალური პოზიცია წარმოთქმული ინტერვიუს დროს ვერ ჩაითვლება, ხოლო ევროპელებს ეს საერთოდ არ უთქვათ, მით უფრო არ უთქვათ ევროპარლამენტარებს ინტერვიუს კომენტარის დონეზეც კი და არ უთქვათ მით უფრო რაღაც ევროკავშირის განცხადება, ევროპარლამენტის განცხადება არ ყოფილა ამგვარი ოფიციალური განცხადება და ასე შემდეგ. მაგრამ ამ ყველაფერსაც თავი დავანებოთ. მე კიდევ ერთხელ და უკვე არ ვიცი, მე ასე დავხსნი. საქართველოს ჩართვა რუსეთის წინააღმდეგ ომში, მაგალითად აფხაზეთის მიმართულებით, მაგალითად, აბა გროზნოს ხო არ დაარტყავდა ეხა საქართველო, ვლადიკავკაზს ხო არ დაარტყავდა და ომსკსა და მურმანსკს. ხო, აქ ლაპარაკია ლოკალურად საქართველოს ტერიტორიაზე, საქართველოს საჯარისო ნაწილების, საქართველოს შეერაღებული ძალების მოქმედებაზე ცხინვალის რეგიონისა და აფხაზეთის მიმართულებით. არ აწყობდა პრაგმატული თვალსაზრისითაც დასავლეთს, როგორც ასეც, მე მგონი ძალიან კარგად ხვსდა. არ აწყობდა და გეტყვით რატომ. იმ შემთხვევაში ეს 2022-ზე, 2023-ზეა ლაპარაკი. ამ შემთხვევაში რუსეთი შეძლებდა, მოახერხებდა და შეაჩერებდა საქართველოს შეერაღებულ ძალებს.
შეაჩერებდა კი არა, დაამარცხებდა საქართველოს შეერაღებულ ძალებს მრავალ მიზეზთა გამო. ამ შემთხვევაში რუსეთი გამოიყენებდა ავიაციას, გულახდილად გეტყვით. მათ შორის თვითმფრინავებს ავიაციას გამოიყენება თბილისის წინააღმდეგ. თბილისის მიმართულები დაბომბავდა თბილისს, რუსთავს, გორს, თელავს, ხო? და დასავლეთს არ შეიძლება აწყობდეს სადმე დამარცხებული დასავლეთი და დასავლეთის პარტნიორები რუსეთთან სადმე დამარცხებული. ეს რომ უნდოდეს დასავლეთს ამ შემთხვევაში აღარ შეაიარაღებდა უკრაინას არც თავიდან 22 წლის თებერვლიდან მარტიდან და არც დღეის ანუ 25 წლის ნოემბრის მიწურულის ჩათვლით. ამ მნიშვნელობა აქვს როგორი ფორმით აიარაღებს შეერთებული შტატები. მნიშვნელობა აქვს, ოღონდ ეს სხვა ბლოგის თემაა. არანაირი დახმარება, მათ შორის არც სადაზვერვო დახმარება არ გაეწეოდა უკრაინას, მიატოვებდნენ მარტივად რომ ვილაპარაკოთ, არ სუდიზნარი, არ აომებდნენ, არ შექმნიდნენ იმ პირობებს, რომ უკრაინას ღირსეულად ეომა და ჩაბარდებოდა უკრაინა და ის ამოცანები, რომლებიც დაისახა რუსეთმა 22 წლის თებერვალში, ხო, მიღწეული უკვე იქნებოდა. სწორედ იმის გამო, რომ დასავლეთი ჩაერთვა ამ პროცესში, უკრაინა არ დამარცხდა. უჭირს მისი ინფრასტრუქტურა, მისი ქალაქები, სოფლები განადგურებულია, დიდი მსხვერპლი აქვს უკრაინას, მაგრამ უკრაინა როგორც სახელმწიფო, აკი გითხარით, მე ასეთ ვიტყვი, არ დამარცხებულა. საქართველოს რომ ჩართულიყო, ანუ ახლოდა ბანდიტი ღარიბაშვილი, ან ბანდიტი ივანიშვილი იმ დანილოვს, ეს ხომ სისულელეა, დანილოვის ინტერვიუ არ არის ოფიციალური პოზიცია, მაგრამ ჩავთვალოთ ერთი სიგიჟე, რომ მე ხო მეტყვით ახლა რომ ეს ოფიციალური პოზიცია. აო, რომ ახლოდა საქართველოს და საქართველოს საჯარისო ნაწილები, შეერაღებული ძალები დაეძრა აფხაზეთის მიმართულებით, ანუ თბილისიდან, უტრირებს ხადია წასვენაკიდან, წაჩხერიდან, თავისი კიდე კოჯორიდან, წასულიყვნენ წანისიდან აფხაზეთის მიმართულებით. ამ შემთხვევაში საქართველოს იქნებოდა დამარცხებული და დასავლეთს არამც და არამს არანაირად არ აწყობს დამარცხებული რომელიმე ქვეყანა. რუსეთთან პრეცედენტის შექმნას კი რომ რომელიმე ქვეყანა დამარცხდა ამ ჯოჯოხეთურ დედასაიმას ქნებელ ქვეყანასთან. ეს არის 2022 და 23 წლის მოცემულობა. 23 წლის მიწურულიდან უკრაინა შედარებით უკეთეს მდგომარეობაშია, აქ მარტო ბაიდენის მიერ გაწეულ დახმარებას გაჯანჯლებულს არ გულისხმობ. აქ გულისხმობ იმას, რომ რუსეთი არსებითად ვერ აღწევს წარმატებებს, რუსეთი იფიტება განსაკუთრებით ბოლო პერიოდში. პაკროვსკთან გარკვეული მიმართულებებით მას აქვს წარმატებები განაარა. მაგრამ ამასობაში პაკროვსკი ამხელა, ნახეთ რამხელა ქალაქია, რო აგიხსნათ, ეს არის რაოდენობით თვალსაზრისით რუსთავზე ბევრად ნაკლები. მოდი ასე ვიტყვი, ხაშურის ხელაქალაქი. ხაშურის ხელაქალაქი 13-15 თვეა მის აღებას ცდილობს სტალინგრადიდან ბერლინამდე ჩავიდა ამ ხნის განმავლობაში სტალინი და ცდილობს და ვერ იღებს. მაგრამ გარკვეული წარმატებები ჩრდილო-აღმოსავლეთ ფრონტზე რაღაცებს ლაპარაკობთ ხოლმე, ხო, რომ ჩავხედავთ. მაგრამ ამასობაში ომსკში სად არის იცით? მურმანსკში იცით სად არის და ვლადივოსტოკი საერთოდ უკიდურესი წერტილია. უფეთ ხდება სტრატეგიული ობიექტები. ეხლა ვინ იგებს ამ ომს? გაიგეთ. რუსეთის სტრატეგიული ნავთობგადამამუშავებელი ქარხნების 30% უკვე განადგურებულია. ვინ იგებს, ვინ იმარჯვებს ამ ომში? იგებს სტრატეგიულადაც და ტაქტიკურ დონეზე, ანუ დღევანდელ დონეზე გარკვეული დროითი პერსპექტივით, რაც საკვირველია უკრაინა. ამას ამ მომენტუმს უნდა დაველოდოთ წინა ვიდეო ბლოგში, მე ვთქვი, რომელიც აიტვირთა უკვე და ნახეთ, ხო? მინდა რომ გთხოვოთ რომ ნახოთ, რომ რუსეთის ეს არის გლობალური ომი და რუსეთი არის ამ ღერძი ბოროტებისა და რუსეთის სტრატეგიულ ობიექტებს, პირველ რიგში სამხედრო ბაზებს, ოჩამჩირეში, გუდაუთაში და სოხუმში თუ დაბომბავს უკრაინა დრონებით, მე ამას მივესალმები მეთქი, იმიტომ კი არა რომ საქართველოს
ტერიტორიის დაბომბვა მინდა, რასაკვირველი არ მინდა. ვერც ერთი კოცი ვერ შემეჯიბრება, ტროლი მით უფრო კი არა საერთოდ ვერავინ ვერ შემეჯიბრება რაღაც საქართველოსკენ ყოფნაში, პატრიოტიზმში თუ გნებავთ ასე ვიტყვი. მაგრამ ის რეჟიმები ლოკალურები სოხუმში, რომლებიც ემსახურებიან რუსეთს, არსებითად არიან რუსეთის თანანაწილები. სადაც დასუსტდება რუსეთი, იმას მე, იმ ამბავს მე თუ დასუსტდება მივე სალმები. იმიტომ ეს არის კვლავ ვიმეორებ გლობალური ომი და სიკეთემ წინა ბლოკშიც თქვი, უნდა გაიმარჯვოს ბოროტებაზე. ახლა ეს ყველაფერი 10 წუთი გავიდა. მე კიდევ რაღაც არ ვიცი 5-7 წუთი გავჩერდები, მაგრამ ერთ წუთს მინდა რომ ეხლა გაჩვენებთ ერთ ვიდეოს. და მინდა წარმოიდგინოთ რომ კაცი რომელსაც მე გაჩვენებთ ახლა, რომელიც ცეკვავს და რაღაცებს წამოხვირებს ხოლმე მშვიდობაზე. წარმოიდგინეთ ულვაშებიანი კაცია. აი ამ ულვაშებიანი კაცის ნაცვლად წარმოიდგინეთ ულვაშო ირაკლი კობახიძე. ან ულვაშო ჭაღარაშერეული და გვარიანად შებერებული ბიზინა ივანიშვილი. სხვაშორის ვარცხილობით ჩემი მოსაზრებით ერთგვარად ყვანან ბიზინა და ის კაცი გაჩვენებთ ვიზეც არის ლაპარაკი. ასე აცეკვებული წარმოიდგინეთ ბიზინა ივანიშვილი. მე არ მიმყავს საუბარი, თუმცა ამ წინადადებას ოდნავ მოგვიანებით წარმოვთქვავ, ჯერ მოდით თქვენის ნებართვით ვნახოთ ბოდიში გამექცა, მაგრამ მახსოვს სადაც იყო. ნეტავი ნახოს სწრაფად. ბოდიში. ოდნავ ჩაუწევ ხმას. ნუთუ დავკარგე. არა, არ დავკარგე, კარგია. სასაცილო ამბავია ცოტა. თავიდან დავიწყო, თავიდან. ბიზინა წარმოიდგინეთ მის ადგილას. ეს არის მადურო. კობახიძე წარმოიდგინეთ მის ადგილას, რომელიც ამბობს peace, ხო? ანუ მშვიდობა. არ გავს ვარცხნილობით. ბიზინა მადუროს ვარცხნილობით არ გავს. დიალოგიო. დიახო. საწყალი. მშვიდობაო. იო, მშვიდობაო. ო? ომიო. დამელოდეთო. ომიო, და მე რაღაც რეაქციას ელოდება საზოგადოების მხრიდან. საწყალი. War no. ხო, ბიზნესაც არ უნდა. არა, მადუროსაც მოდი ასე ვიტყვი. არ უნდა ომი, მაგრამ მადურომ შექმნა ის ვითარება მის ქვეყანაში, როდესაც ომი არ მინდა ვთქვა რომ გარდაუვალი ჩანს მე. კიდე ახლა კი ცეკვავს საწყალი, მაგრამ არ მინდა ვთქვა რომ ეს გარდაუვალია, მაგრამ გამორიცხული სულაც არ არის. მოდი ასე პროცენტულად რო შევაფასოთ, სამხედრო ოპერაცია არასახმელეთო. სამხედრო ოპერაცია ვენესუელის წინააღმდეგ ჩემი წარმოდგენით ყოველ შემთხვევაში და არა მხოლოდ ჩემი წარმოდგენით 80-20-ზე ამ პროცენტული შეფარდებით განხორციელდება. მე არ მიმყავს საუბარი იმისკენ რომ საქართველოში სამხედრო ოპერაცია განხორციელდება, არავითარ შემთხვევაში არ განხორციელდება არავის სამხედრო ოპერაცია. ჩვენ დასავლელი პარტნიორების მეთქი ასე ვიტყვი, რუსები ის ტვინში ვერ ჩავიხედები ახლა მათ შორის საქართველოში ბიზინა ივანიშვილის პირობებში. არ მიმყავს ლაპარაკი, მაგრამ ასე აცეკვებული კი წარმოვიდგინე ერთი წამით ბიზინა ივანიშვილი, რომელიც ხელფეხს აქნევს, მას როგორც TikTokers ცნობილს ეს შეიძლება გამოუვიდეს კიდეც და ითხოვს war, no war, peace, yes peace. და ცეკვავს კიდევ ერთხელ. ნახოთ ის კადრები, წარმოიდგინეთ რომ ბიზინა ცეკვავს და ასეც დავარქვათ ამ ვიდეო ბლოგს ბიზინა აცეკვდება, დამინდეთ, არა იმიტომ რომ ომი იქნება საქართველოში, არა, ამიტომ არა, არამედ დამინდეთ ასე ცეკვით და თხოვნით ის რომელიღაც ეტაპზე უთუოდ მიმართავს დასავლეთს, რომელსაც მის წინააღმდეგ ბევრი ბერკეტი აქვს. თუ ბოდიში ვიხდი, ვარემ ვიტყვი, ვინმეს რო ეჭვი არ შეეპაროს. თუ გაინტერესებთ რომელი უფრო დიდი ბოროტებაა,
ვენესუელისათვის მადურო და თუ ბიზინა ივანიშვილი საქართველოსთვის, მე გეტყვით რომ თანაბარდი არიან. დიახ, ერთიც და მეორეც ანგრევს და ღუპავს იმ სივრცეს, რომლებსაც ისინი მართავენ. კობახიძე ან პაპუაშვილი. უკეთესად გააფორმებს ამგვარ საღამოს ბერა ივანიშვილი. ნახვამდის.